ახლა საზეიმო ეპიცენტრმა გადაინაცვლა იმედის პირველ საფრთხეზე, სადაც ჩვენი ძვირფასი თანამშრომლები შეიკრიბნენ და ძალიან ლამაზი ღონისძიება მიმდინარეობს ქვემოთ. გვიერთდება, რა თქმა უნდა, ქეთევან ბუდაღაშვილი, მის გარეშე ეს ზეიმი წარმოუდგენელი იქნებოდა და მოგვიყვება ძალიან საინტერესო ამბებს. ქეთევან, სადახარ, გელოდებით, ვიცით რომ ძალიან ლამაზი შემოგერთებით. უკვე ტორტა. მე მგონი ხედავთ ახლა სადვარც ჩვენ აქ აღვნიშნავთ ყველა ერთად იმედელები, ვისაც გვეამაყება, ვისაც ძალიან გვიყვარს იმედი, ერთად აღვნიშნავთ და ჩვენი ოპერატორი ახლა გაჩვენებთ, რომ აქ არიან შეკრებილები ის იმედელები, რომლებიც ახლა არ არიან გადაღებაზე, გადაღებიდან მოვიდნენ, მაგალითად არ არიან პირდაპირ ეთერზე და აქ მართლაც რამდენიმე წუთით შემოვლაც კი საკმარისია, რომ მიხვდეთ როგორი ერთიანობა, როგორი სიყვარული ტრიალებს აქ და მართლაც იყო ამ ტელეკომპანიის ნაწილი, ნიშნავს უდიდეს პასუხისმგებლობას და ვულოცავ ყველა იმედელს, ყველა ადამიანს, ვისაც ეძურფასება ეს ტელევიზია და ჩვენ რომ ახლა ვართ რეიტინგების სათავეში პირველი ქართულ სატელევიზიო სივრცეში, ეს აი სწორედ ამ ადამიანების სამსახურებაა, ვინც ახლა აქ არიან და ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში უნდა მივულოცოთ იმედის მფლობელს, ირაკლი რუხაძეს, იმედის დაბადების დღე, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად არის და ჩვენთან ერთად აღნიშნავს იმედის 21 დაბადების დღეს. ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად, გილოცავთ თქვენს პირველ რიგში და თქვენ არაერთხელ აი ახლაც აღნიშნეთ რამდენიმე წუთის წინ, რომ იმედის შექმნის დღიდან თქვენ ფაქტობრივად ჩართული ხართ იმედის ცხოვრებაში. რა არის იმედი დღეს ქართულ სატელევიზიო სივრცეში და იმედის მნიშვნელობა ასევე ქვეყნის განვითარებაში? ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ იმედი შეიქმნა მათ 21 წლის წინ, შეიქმნა ბადე პატარკავჩიშვილმა და მე ძალიან გამეხადეო დღესდილით ერთ-ერთი პირველი, რაც ტელეფონი ოჩაოთე, ხალბატონ ინა გუდავაძე მომილოცა იმედის დაბადების დღე და ეს რაღაცა ძალიან სიმბოლური იყო. ბადრი, ეს ტელევიზია გააკეთა იმისთვის, რომ ეს ქვეყანა უკეთესი ყოფილიყო და მეც ახლა ვფიქრობ ხოლმე რატო მინდა მე რო ვიყო ამ ტელევიზიის ნაწილი, არის რომ ჩვენი ქვეყანა იყოს უკეთესი. ეს არის მთავარი მიზანი, რატომაც ჩვენ ვარცხებობ და ეხლა ჩვენ გვაქვს რეალური საშუალება, რომ ამაზე კონდეს ძალიან დიდი გავლენა, იმიტომ რომ თქვენ ტელევიზიას უფრო მაღალი რეიტინგი ვიდრე ყველა ჩვენ სხვა კონკურენტს ერთად აღებულს. ანუ თუ აიღებთ ქართულ ტელევიზიებს, ჩვენ უფრო მეტი ხალხი გვიყურებს ერთდროულად ჩართული ტელევიზიებს, ვიდრე ყველა დანარჩენს. ეს ნიშნავს, რომ თქვენ რასაც ამბობთ, ამას ძალიან დიდი წონა აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია რას იტყვი და როგორ იტყვი და არ მისცემ საშუალებას, განსაკუთრებით ისეთ დროს, როგორიც არის წლევანდელი არჩევნები, არ მისცემ საშუალებას, რა ქვია, იგივე ნაციონალურ მოძრაობას რაღაც დავმალოთ სახელი, რომ მოახდინოს ალტერნატიული რეალობის შექმნა და უმტკიცოს ქართველ ხალხს, რომ ყველაფერი ისევე ცუდათ არა, როგორც მაგად დროს იყო, იმიტომ რომ ჩვენ დროს კარი იყო, ვეღარ ამბობენ და უმტკიცო ციხეები თურმე ისეთივე ცუდია, სასამართლო ისეთივე ცუდია, რომ გვირგვლიანი ეხაც ხდება და ხორავას აბრალებენ, რომ ვითომ გვირგვლიანი იყო და მოგეთ გვიმტკიცონ მუდმივად, ო მედია თურმე, მედიას ვიცე თურმე საშნელ დღეში არა და დღეს ბევრი უფრო მეტი ოპოზიციური ტელევიზია არსებობს ქვეყანაში, როდესმე ვიდრე როდესმე უარსებია, მაგრამ ჩვენ სულ გვიკიჟინებენ, რომ თურმე ყველაფერი არის ცუდად. ჩვენი ამოცანაა, რომ ვანახოთ რეალობა რა არის და არა ის, რაც უნდა ნაციონალურ მოძრაობას დაგვაჯეროს, ნაციონალურ მოძრაობას და იმ პარტიებს, რომელიც მათთან არის აფილირებული და რომელიც მათთან კოალიციის შექმნას აპირებენ. ასევე რომ გილოცავთ ხალხნო, 21 წელი ამერიკაში წელი, როცა დალევა შეიძლება უკვე პირველად შეული ადამიანს ალკოგოლი იღებს და ამიტომ მეც დავლევ ხა თქვენთან ერთად ცოტას და ძალიან მაგრები ხართ უკვე. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებები ჩვენთან ერთად აუცილებლად უნდა ვიპოვო. მაკალომიძე, ჩვენი ტელეკომპანიის გენერალური დირექტორი, ჩვენი ძალიან კარგი მეგობარი და უდიდესი გულშემატკივარი და ამაში დამეთანხმება ყველა იმედელი. მაკა, გილოცავთ თქვენს პირველ რიგში. რას უსურებთ იმედს, რას უსურებთ იმედელებს და თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ ერთხელ, რომ იმედი არის ყველაფერი, ყველაფერი. აი რას გვისურვებთ ჩვენ აი აქ შეკრებილ ადამიანებს. პირველ რიგში ვიტყვი, რომ გიორგი იპარებოდა. თქვენ რო დაგინახათ, ეთყობა კამერის ერიდება, არა, გიორგი აქ უნდა იყოს. გილოცავთ, შემოკარგებო, გილოცავთ გულით, სულით. 21 წელი არ არის ცოტა დრო. ერთმანეთი კარგად გავიცანით, ერთმანეთს კარგად დაუმეგობრდით. ჭირში, ხინში, ყველანი ერთად ვართ.
ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ეს იმ სიხარულთან ერთად, იმ უზარმაზარ რეიტინგთან ერთად, იმ ნდობასთან ერთად, რასაც ყოველ წამს, ყოველ წუთას გრძნობ ჩვენ მაყურებლისგან და რა, დღეს ვეუბნებოდი თქვენს ოფოს, დილას უყურე თქვენსას. ამაზე უფრო დიდი ბედნიერება პროფესიულად, მე მგონი, მე არ მქონია, რომ გიყურებთ ყველას, როგორი გაღემებულები ხართ და როგორი ერთიანები ხართ. ამიტომ ადამიანი და ხელმძღვანელი და 63 წელი პლუს კიდევ ქალბატონ მაკასთან ერთად იმედი იქნება მოწინავე ადგილზე, პირველ ადგილზე 63 და მეტი. პლუს კიდევ 63 და მე ვილაპარაკოთ დანარჩენზე. კილოცოთ 88 ეს არის. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები ჩვენ ერთად ყველას. თამუნასთან უნდა მივიდე აუცილებლად, თამუნა თოთლაძე არხის კონსულტანტი და განსაკუთრებულად გილოცავთ თამუნა და ბადრი პატარკაციშვილი, რომ არა ჩვენ აქ არ ვიქნებოდით და მილოცვა რა თქმა უნდა თქვენს ოჯახს. როგორია თქვენთვის ეს დღე? ალბათ ძალიან ემოციური და რას გვისურვებთ ჩვენ იმედელებს? რა ჩვენთვის რაც დროგადის უფრო ესეთი სენსიტიური ხდება ეს დღე და ნამდვილად პირდაპირ ბადრისთან ასოცირდება. მინდა რომ ყველა ძველი მედელს, პირველ რიგში ძველი მედელს, ვინც მოღვაწეობდა ბადრის პერიოდში, მათ მიულოცო ეს დღე. არა აქვს მნიშვნელობა ისინი დღეს სად არიან და სად მოღვაწეობენ. რა თქმა უნდა ახალი მედელებსაც და მე ძალიან მიხარია რომ დღეს აი ეს გარემოა იმედში და დარწმუნებული ვარ რომ კიდევ ძალიან დიდხანს იქნება ეს არხი სიმართლის სატარაჯოზე. ძალიან დიდი მადლობა თამუნა. ვუოცავ კიდევ ერთხელ ყველა იმედელს, ვისაც ეძურფასება, ვისაც უყვარს, ვისაც ეამაყება იმედი და ბადრი პატარკაშვილმა თქვა რომ საზოგადოების დანაკარგი ახლა ყველაზე მეტად არის იმედი და ამ სტუდიაში უნდა გაჩნდეს იმედიო. სწორედ აქ აი ამ კედლებში მართლაც 21 წლის წინ დაიწყო იმედმა მაუწყებლობა, დაიმედა იმედი ადამიანების იმედად და ჩვენ ახლა ვართ რეიტინგების სათავეში, რაც მართლაც ძალიან გვეამაყება. გვიყვარხართ ჩვენი მაყურებელი რა თქმა უნდა და ვგრძნობთ თქვენ სიყვარულს. მადლობა, მადლობა ყველას. აბა თქვენიცით, ერთად ვიყოთ კიდევ 21 და კიდევ 21 წელი. მადლობა დროებით. განსაკუთრებული მადლობა, მართლა ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ. ჩვენც მალე შემოგიერთდებით და ძალიან საინტერესო ამბები გვაქვს მოსაყული უკვე ამ სტუდიაში.